Motors-ის განახლებული ოფისიდან და ამ განახლებულ ოფისს ახლა დაგათვალიერებიათ. მოულოცოთ ახალი წელი მთელს საქართველოს და იმ ადამიანებს, ვინც საქართველოს ერთიანობისთვის თავი გასწირა. ზვიად გამსახურდიას და კოსტავას თამადობით და კიდევ ადრე ჟეული შარტავა და ბევრი ყავს. ახლა ჩვენ გავაცნოთ და ვაჩვენოთ ის შედეგი თუ რა გავაკეთეთ ერთი წლის განმავლობაში და როგორ განვაახლეთ ჩვენი კომპანია. კი ბატონო. დავბრძანეთ. ინგა, შენ რაღაცა კითხვის დასმა გინდოდა? ბატონო გელა, მე მაინტერესებს, როდესაც თქვენ მოხვედით და არაფერი არ დაგხვდათ, ეს როგორი შეგრძნება იყო?